Sanadze. Sandro, Sanadze. Sandro. Ავის გუნდს შეტევაში სანაძე კიდევ ერთი ეს ცვლილება და ამჯერად ზუსტია. 9 ქულა ძაძე. სანაძე ჯერჯერობით 3 ქულით ყავს მოედანზე, აბა ეხლა ჩაატო. კარგია. Ზუსტი კორცნა ჰქონდა 6 ქულა ამის ანგარის. სანაძე 3-ანი იქნება, არა. ჩაითვლება. ჩაითვლება და პლუს 1-ით. ...45. სანაძე გარღვევაში კარგი, გარღვევაზე კარგი იყო სანდრო. 47. სანაძე გახლავთ თურთან გზელი ძემის წინ. შევიდა სანაძე, კარგი იყო ოჩა, ოჩა. ალამაზი ეპიზოდი. გასის ტრაპეში გააკეთა თან. სანაძე მოიპარა იქ, წავა ფარზე რა თქმა უნდა, ბოლომდე და ჩააგდებს ამბურს. 26 ქულა სანდრო სანაძეს მატჩის ბომბარდირია.
Sanadze. Korsantia isev Sanadze, Korsantia da ori kola qocha. Sanadze, კიდევ ერთი მცდელობა სანდროს მხრიდან და ამჯერად ზუსტია.